მოგესალმებით. დღევანდელი დღე ვიდეო ეთმობა ერთ ადამიანს, ბავშვს, რომელიც არის 7 წლის, ნანო, რომელიც სჭირდება ჩვენი ყოველს დახმარება. თან არის სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო ამისთვის, უულოდნელად ოჯახისთვისაც დაუდგინდა ლეიკემია. ეხლა ჩვენ მოვედით კლინიკაში, სადაც უფრო დეტალურად გავიგებთ ყველაფერს. ერთადერთი რაც ვიცით, სასწრაფო ჭირდება თანხა, იმიტომ რომ გადასაყვანი არის ბავშვი გერმანიაში. ემილიამ გადაწყვიტა სიმბოლურად აჩუქოს საჩუქრები. რამდენიმე აქვს საჩუქარი. თან გავარკვიეთ უფრო რა უყვარს, რა მოწონს და ეგეთი საჩუქრები უყვიდეთ. მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა სიმბოლური, რეალურად დახმარება ჭირდება სულ სხვა ამბავს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა ერთობლივი ძალებით, ერთობლივი აი ამ სიყვარულით ჩვენ დავეხმარებით ნანოს. დიდი იმედი მაქვს, რომ ნანოს ცოტათი მაინც გავახარებ. წავედით. კარგი, უბრალოდ წავედით. გამარჯობა ნანო. ჩალომაზი გოგო ხარში? მილიცანი. გამხედე. მართალი მოვა. ო, მართალი. ნახედე. მე გავიგე რომ შენ გიყვარს პონი, კიდე კინეტიკური ქვიშა და გასაფერადებელი, ხო? აი, ეს პონი. ნახედე. გაგიხარდა. და გასაფერადებელი. პონი, პონი გასაფერად. რა როგორ უყვარს? როგორ პონი უყვარს? ყველაფერი პონის მოგიტანა. სხვადასხვა ფერის არის. მადლობა უთხრა. ეს არის ფერადი ფლამასტერი არის. ან ჭუი ამარა. ჭუი, ხო. ფილი მოვა. აი, this line what is ready. ეს ფერადი ფოფიტი. ეს უბრალოდ სიმბოლურად რო გავიგეთ რა უხარდება და ძალიან გაგვიხარდა შენი ნახვა. გვინდოდა ძალიან, განსაკუთრებით ემილის უნდოდა შენი ნახვა. ძალიან დიდი მადლობა. გადავცეთ მაყურებელს. ჩვენ ორი სიტყვით ვთქვით, უბრალოდ დეტალები არ ვიცით და ლიმფობლასტური ლეიკემია მწვავე ფორმის დაბილასტორდა. გვესაჭიროება გერმანიაში გადაყვანა ბავშვს. ამ თანხები, თანხები ძალიან ძვირ თანხებთან არის დაკავშირებული. 100,000 ევრო ჩდება მკურნალობა იქ. იმედია შევძლებთ და წავიყვანთ ჩვენ ნანოს. ჩვენც მაგის დიდი იმედი გვაქვს. მოუწოდოთ ყველას, იმიტომ რომ ცირედი დახმარებითაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს უკვე დიდი დახმარება იქნება, რომ თავარია რომ ჩაერთონ და ნანო ესე გავახაროთ, ხო ნანო? შენ როგორც გავიგე პონი გიყვარს ყველაზე ძალიან, ხო? ეს აი ემილიმ შეერჩენ, ახლა რგილი არის. ეს არის სლაიმი. სლაიმი. ეს სლაიმი. და როგორც ხდები დროში შეზღუდულები ხართ, ხო? ეს არის სასტრაფოდ, ძალიან სასტრაფოდ არის. რა თქმა უნდა, იმიტომ წავია. და გაიზრდეთ, ვინ გინდა გამოხვიდე? პროფესორი. ექიმი? აი, ზუსტი პროფესია გირჩევია. თან დიდებს ეს ეძებს ბავშვებს. აა, დიდებს. კივად ბავშვებსო. აჰა. მაშინ ჩვენ მოვალთ, აი მე დიდი ვარ, ემილიაც რომ გაიზრდება და შენთან მოვალთ. განწყობს, მოვიდე ეს. გაგიხარდა, ეს რეაქცია არ აქვს უკვე პრობლემებზე. მერე კიდე გინახულებთ აუცილებლად, ხო? კიდე გითხარი რა საჩუქრები გინდა და კიდე მოგიტანთ. ძალიან დიდი მადლობა. ცირედი დახმარებაც ძალიან დიდი რაღაც იქნება. ვიდეოს ქვემოთ იქნება ანგარიშის ნომერი აღწერაში და თქვენი იმედი გვაქვს. ნანოსაც აქვს თქვენი იმედი, ხო ნანო? ხო.